გამარჯობათ. გამარჯობათ. მაშ ასე ვიწყებთ თამაშს, წესები არის ძალიან მარტივი, ჩემ ძმას უსვამ კითხვებს, ჩემზე არასწორი პასუხის შემთხვევაში ეს ყველა პროდუქტი აღმოჩნდება მის თავზე. ვუსურვოთ წარმატებები გიოს, თუ მოგეწონებათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი YouTube-ის გვერდი, მოგვიწონეთ Facebook-ზე, ყველა ძალიან გვიყვარხართ. მაშ ასე დავიწყოთ. რომელი არის ჩემი საყვარელი ფილმი ყველა დროის? Scarface. ეგ არ ვიცი ქართულად როგორ არის. ჩემი საყვარელი ფილმი არის რომელია? ერთად უყურებთ ხოლმე კინოს, ერთად უყურებთ ხოლმე კინოებს, ბრო. ცოტა. მეორე შეკითხვა, რომელი არის ჩემი საყვარელი ფერი? რომელი არის ჩემი საყვარელი ფერი? დროზე. ჩემი საყვარელი ფერი. იასამისფერი, წითელი, შავი, ლურჯი, მწვანე. ერთი ფერი უნდა თქვა. ეგ საერთოდ ფერი. ერთად გავიზარდეთ, ბრო. ერთად გავიზარდეთ. ერთი ფერი 5 წამი გაქვს. იასამისფერი. წაგე, ბრო, წაგე, არ მაქვს საყვარელი ფერი, არა. აი მე ცოტა. ყველა ფერი მძულს. რა მაგარია? ყველა ფერი მძულს. ჩემმა საკუთარმა ძმამ, რომელთან ერთადაც გავიზარდე. ვერაფერი ვერ გამოიცნო ჩემზე. ყველაზე მეტად რომელი ქვეყანა და რომელი ქალაქი ადგილი მომეწონა, სადაც ვიყავი სამოგზაუროდ? I know. აი და შენ მიცას აქ ვიდეო გაკეთებულე. პირველ ვიდეო რო არის იმის რა. მალე. მოიცა. I need like 5 წამი. 5 4 არა, 5 მოიცა, it's like pressure. 1 იბიცა. საერთოდ ვერაფერი ვერ გამოიცნო, მე მგონი ჩვენ ძმები საერთოდ არ ყოფილი ვართ. მოვიდა მეოთხე კითხვის შემდეგ, ჯერჯერობით გიორგს არ გაუმართლა, ყველაფერი მის თავზე არის. ამ კითხვას თუ ვერ გამოიცნობ, შოკოლადის მუსი თუ რაც არის, ეს წავა გიორგის თავზე. პუდინგი, შოკოლადის პუდინგი. მაშ ასე. თუ გახსოვს, რა მაჩუქე დაბადების დღეზე? ბოლო დაბადების დღეზე. ბოლო დაბადების დღე როდის? ბოლო დაბადების დღეზე. არა ხდება. ხო, არაფერი, ზუსტად არაფერი შეჩუქია. შოკოლადი. გოგიო. იცი ცოტა. არის შემდეგი კითხვა. არის მარტივი. მე ძალიან გაფრაზებული ვარ და ჩემი ძმა საერთოდ არ მიცნობს თურმე. და შემდეგი კითხვა, ეს რო არ იცოდე, იმიტომ რომ თვითონ დამეხმარა ამ რაღაცის ყიდვაში, როდის ვიყიდე პირველი მანქანა. ამას თუ ვერ გამოიცნობ, შენ თავზე აღმოჩნდება თაფლი. რა ძალიან სასაგებოდ მისთვის, მე მგონი, ალბათ არ ვიცი. 2009 წლის თვე უნდა თქვა, თვე თუ ვერ გამოიცანი თაფლი იზრუნებს შენ. 2009 წლის აგვისტოში. არა, ბრო, 2009 წლის აგვისტოში არა, სექტემბერში ვიყიდე. სექტემბერში და შენ მაყიდინე სხვათა შორის. და მოვიდა ძაღლის საჭმელის დრო. გაფინჯე? არა, სინი არ აქვს. ხო რა არის ჩემი ფეხის ზომა? What? 41. 41 ევროპულ ზომაში. I bought you some shoes, bro. I know. I mean that უფლები, ფეხსაცმელები გიყიდე და ვიცი. ჩემი ფეხის ზომა. Fuck. Yes. და შეიძლება შემდეგ კითხვაზე გამოვიყენო ეს საჭმელი. არა, ეგ აი უნდა დათო და სხვა უნდა იყო. ამას რა უყურთ? ყველა ვიყიდე? დილას ჭამენ, პრეფერე. ოკეი. და შემდეგ შეკითხვისთვის მაქვს რაღაცა უცნაური რაღაცა ვიყიდე. ეს რაღაცა უნდა ჩავასხო ბრინჯში და არის საჭმელი. რა ერქვა პირველ კომპანიას, სადაც მე მუშაობდი საქართველოში? აბა, გინდა ეს წამოვიდეს თავზე გამოსე. პირველ კომპანია საქართველოში რომ მუშაობდი. ვიცი. 5 ხო 4 3 ისინი რო არ იმებს რომ მაგრამ მანქანას იმებს რომ ვერ გამოიცნე. ჰუ ქვია. თულე. იგრეა შკვერცხი. არ მინდა გაჭამ. შემდეგ კითხვა, როდის გავიფრიტე პირველად ყური? ყური გაიფრიტე. გეი. მაიონეზი თუ არ გინდა გამოიცანი. შენ გაიფრიტე, ეს იყო 2007-მდე. 2007-ში ან 6-ში. როდის? რა დღე უნდა გითხრა? წელი უნდა მითხრა. რომელ წელს გავიფრიტე ყური პირველად? 2006. არა, 2007-ში გავიფრიტე ყური პირველად საქართველოში. დამპალო, როგორ არის? დღეისათვის სულ ეს იყო სამწუხაროდ. კითხვები აღარ მაქვს, ორი პროდუქტი დამჩა. თუ მოგეწონათ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ, დაალაიქოთ, გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის გვერდი, მოიწონოთ ჩვენი Facebook-ი, იაქტიურეთ და ამ ორ პროდუქტსაც გამოვიყენებ სანამ აქ ვარ. მადლობთ, კარგად.